Și dobiți mă gobrivom, mă găsăl mă bit, poelas, ahali samușa o țeli da ițco, da, zalean, nișnolovania, titeuli, ce ni tanam șomlis, zalean, ai srasat sau achete vdit, bolot lebis ganolubași, kide unda, gavat, magot, gavas, magot, ce ni mușa obis harischi, și s-a zlibubebit, zalean, nișnolovani țelia, Oriatas, oci celi, odzalian urtuli celi, odana e ritual sa zrisit, soplio idga seriozul gamucovi sinașe, da izbrzola cerchi de varda surlebula, tresat, sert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 
არის გამონაკლისი ჩვენს ვებრძვით COVID-19 უხილავ მტერს. Ამ პრობლემის გამო 2020 წელს ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემები შეგვექვნა. Ბევრი პროექტის გადავადება მოგვიწია. Ის რასაც 2020 წლის დასაწყისში ვსაუბრობდით პროექტების სახით უნდა განხორციელებული იყოს სამწუხაროდ ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ არსებობდა სხვადასხვა მნიშვნელოვანი პრიორიტეტები. Თუმცა დარწმუნებული ვარ 2021 წელს ერთიანი ძალისხმევით ძალიან ბევრი კარგი და მნიშვნელოვანი საქმის გაკეთებას შევძლებთ ჩვენი ქალაქისთვის. Მე ბიუჯეტზე რამდენჯერმე ვისაუბრე და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვას იმას, რომ ძირითადი პრიორიტეტები ეს არის არსებული სოციალური ეკონომიკური მდგომარეობის მიმართულებით მხარდაჭერა და თანადგომა 350 მილიონი იქნება ამ მიმართულებით გამოყოფილი და დაახლოებით რამდენამდე გვაქვს ინფრასტრუქტურის მიმართულებით 420 წლის 2021 წელს რამდენი გვაქვს კათოლიკოსები 440 მილიონი იქნება მიმართული ინფრასტრუქტურული მიმართულებით თუმცა აქ ხაზი მინდა გაუსვა ჩვენს მთავარ პრიორიტეტებს თქვენ იცით რომ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმის განხორციელება გვაქვს დაწყებული სატრანსპორტო პოლიტიკა მაქვს ხელმძღვანელობაში რომელიც ბევრი მნიშვნელოვანი კომპონენტისგან შედგება ეს რა თქმა უნდა 2021 წელს ერთ-ერთი უნიშნელოვანესი პრიორიტეტი იქნება ასევე ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორება მიუხედავად იმისა რომ ბევრი მაგარი პროექტი იქნა განხორციელებული სკვერების პარკების განახლება რეაბილიტაცია ეს მომავალშიც გაგრძელდება არსებულმა პანდემიამ კიდევ ერთხელ დაგვანახა თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს რეკრეაციული სივრცეების არსებობას და ერთის მხრივ რა თქმა უნდა სასიხარულოა ის რომ უკვე საპარკო კულტურა შემოვიდა ქალაქში და თუ ნახავთ ჩვენს რეაბილიტირებულ რეკრეაციულ სივრცეებს ძალიან სასიხარულოა ის რომ ყველა თაობის ადამიანი არის წარმოდგენილი ზოგი ვარჯიშობს ზოგი სეირნობს ზოგი შვილებს შვილიშვილებს ასეირნებს და ათამაშებს ზოგი გამტვირთვის მიზნით არის რეკრეაციულ სივრცეებში და ძალიან კარგია ეს ყველაფერი შესაბამისად ჩვენ გვაქვს უფრო მეტი მოტივაცია იმისა რომ უფრო მეტი ასეთი სივრცეები შევქმნათ ქალაქში და ესეც ერთ-ერთი უნიშნელოვანესი პრიორიტეტული მიმართულება იქნება 2021 წელს. რაც შეეხება გასული წლის ბიუჯეტს შესრულების ნაწილში 96%-ზე მეტი რაოდენობით იქნა ბიუჯეტი შესრულებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ვფიქრობ, 440 მილიონი ლარი იქნა დახარჯული ინფრასტრუქტურული მიმართულებით, როგორც საუბრის დასაწყისში ვახსენე აქ განსაზღვრული ჰქონდა 500 მილიონზე მეტი უნდა დახარჯულიყო, თუმცა პანდემიამ სერიოზული პრობლემები შეგვიქმნა და ბევრ კარგ პროექტზე მოგვიწია არის თქმა, იმიტომ რომ პრიორიტეტები სხვა მიმართულებით იქნა გადანაწილებული. 320 მილიონი დაიხარჯა ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებით, ეს არის ის კონკრეტული მიმართულება, სადაც ერთი ლარი არ მოგვიკლია, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვესმის ადამიანების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა და ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარეთ, ძალიან ბევრ ოჯახს დაუდეკით გვერდით, ძალიან ბევრი სიცოცხლე გადავარჩინეთ, ძალიან ბევრ შეჭირებულ ოჯახს ხელი შეუწყვეთ და რა თქმა უნდა ჩვენ ამით არ ვტრაბახობთ, ეს ჩვენი ვალდებულება, მოვალეობა, მაგრამ მთავარი საზრუნავი იქნება ის, რომ მომდევნო წლების განმავლობაში რაც შეიძლება ნაკლები სოციალურად შეჭირვებული, ნაკლებად გაჭირვებული ოჯახები გვყავდეს. ამისკენ უნდა იყოს მთელი ძალისხმევა მიმართული. თუმცა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ასეთ ოჯახებს, ასეთ ადამიანებს მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჰქონდეთ მხარდაჭერა. რაც შეეხება 2021 წლის ბიუჯეტს,
იქნება 1,150 მილიონი. Საუბარი იყო, რომ 1,100 მილიონამდე გაიზრდებოდა, თუმცა უნდა აღინიშნოს ის, რომ ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი, 2020 წლის საშემოსავლო ნაწილი მუნიციპალიტეტის ეფექტური მუშაობის შედეგად გადაჭარბებით იქნა შესრულებული და 1,150 მილიონი იქნება, რაც ჩვენ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ბევრი კარგი მნიშვნელოვანი პროექტი განვახორციელოთ ჩვენი ქალაქისთვის, თბილისისთვის და თბილისელებისთვის. მინდა შემდეგ მნიშვნელოვან თემას შევეხო ასევე. თქვენ იცით, რომ 2019 წელს იქნა მიღებული გენერალური გეგმა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქალაქის სწორი ურბანული განვითარება მოხდეს. Ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ჩვენ გენგეგმაზე. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო იმ ჯგუფს, რომელიც ქალაქის გენგეგმაზე მუშაობდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალისხმევა ჩაიდო ამაში, რომ ქალაქს ჰქონდეს სწორი ურბანული განვითარების გეგმა, რაც ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად, როდესაც მოხდა გენგეგმის მიღება, არის ისეთი მიწის ნაკვეთები, რომელსაც სხვა ზონები ჰქონდა, ანუ მესაკუთრეს 2019 წლამდე არის ასეთი მესაკუთრეები, ჰქონდათ იმის შესაძლებლობა, რომ ამ კონკრეტულ საკუთარ მიწის ნაკვეთებზე ჰქონდათ შესაძლებლობა სხვადასხვა ტიპის მშენებლობები განეხორციელებინათ. თუმცა გენგეგმამ, რა თქმა უნდა, გამოვიდა ქალაქის პრიორიტეტებიდან და გვაქვს ისეთი ზონები, რომლებიც შეიცვალა. თუ გუშინ დაშვებული იყო მშენებლობა, არსებული გენგეგმის ფარგლებში მოხდა ზონების სრულება, ზოგს რეკრეაციული სტატუსი და მიენიჭა, ზოგს ლანდშაფტურ რეკრეაციული, ზოგს სატყეო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ მაქსიმალურად ვითვალისწინებთ კერძო მესაკუთრის ინტერესებს, ისე რომ ქალაქის ინტერესები და ურბანული განვითარების ეს ქსოვილი არ დავარღვიოთ და მე მგონი არავის არ ქსიამოვნებს ის, თუ როგორ მოხდა ბოლო წლების განმავლობაში ქალაქის განვითარება ქაოტურად, რაც კატეგორიულად მიუღებელია პირადად ჩემთვის, ჩემი თანაგუნდელებისთვის და დარწმუნებული ვარ დედაქალაქის მოსახლეობის უმრავლესობა, ვისაც ეს ქალაქი უყვარს, ვისაც თბილისზე გული შესტკივა, არავის არ მოწონდა ის, რაც ხდებოდა წლების განმავლობაში. კოეფიციენტების გადამეტება, არასორი სამშენებლო სამუშაოები, არასორად განვითარება ქალაქის, კონკრეტული რეკრეაციული სივრცეების ხარჯზე მშენებლობების დაშვება, ნებართვების გაცემა, სპორტული მოედნების ხარჯზე, ეს კატეგორიულად მიუღებელია და დაუშვებელია. შესაბამისად, გენგეგმის მიღება იყო ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ხას უსვავ იმას, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში კერძო მესაკუთრის ინტერესებს არ დავარღვევთ. ამიტომ დედაქალაქის მერიაში შექმნილია სპეციალური კომისია და კიდევ ერთხელ მინდა მიმართო იმ მოქალაქეებს, ვისაც გენგეგმის მიღებით გაუარეს და სტატუსი საკუთარ მიწის ნაკვეთებზე, აუცილებლად უნდა მომართონ დედაქალაქის მერიას და ჩვენ, როგორც ეს განსაზღვრულია გენერალური გეგმით, ვიმოქმედებთ იმ წესებით. ანუ პირველი ეს არის ურბანული სამსახური არქიტექტურის სამსახურთან ერთად გაივლის ამ კონკრეტული მიწის არსებულ სტატუს, რა იყო გენგეგმის მიღებამდე, რა მდგომარეობა გვაქვს იქ და თუ არის შესაძლებელი დაუბრუნდეს ძველი სტატუსი, თუ არ დააზიანებს ურბანულ განვითარებას ქალაქის. Თუ პრობლემა არის ამ თვალსაზრისით, ჩვენ მზად ვართ ადგილმონაცვლეობა განმახორციელოთ ასეთი მიწის ნაკვეთებით. Არც ერთი შემოსული განცხადება არ დარჩება პასუხგაუცემელი. ყველა განცხადებას ექნება შესაბამისი პასუხი, იმიტომ რომ შექმნილია შესაბამისი ჯგუფი, ამიტომ მიაქტიურეთ, ვისაც გაუარეს და სტატუსი მიწის ნაკვეთების, ისე რომ ჩვენ მაქსიმალურად ვითვალისწინებთ თქვენს ინტერესებს და არავითარ შემთხვევაში არ გვინდა კერძო მესაკუთრის ინტერესები იყოს დაზარალებული. შესაბამისად, იაქტიურეთ და როგორც გითხარით, ყველა თქვენს განცხადებას გაეცემა შესაბამისი პასუხი. მინდა ერთ კონკრეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტს შევეხო. თქვენ იცით, რომ ჩვენ დავიწყეთ ახალი გზის მშენებლობა, რომელიც მაჭავარიანის ქუჩას დააკავშირებს მარშალ გელოვანთან. ზოგადად, ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორია ძალიან განვითარდა ბოლო წლების განმავლობაში, ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს უკვე,
rad sratma unda misa salme belia, tumsa misa sluleli gzebi garkoul problemas armuadgens, da amitom ikna kadats patileba mirebuli, rom ahali betonis saparianis automobilo gzis proiecti ganhorcieldes, da ahlobit 2 km sigzis ikneba, es konkretul igzam, otxzoliani amslul chamusleli, orori zolit, proiecti aseve itualisineps sakdeni kedlebis, skalamridebis da tanamedrove standardebis, shesabamis gare ganatebis kselis moçqobas Gazapulis bolos, sapulis de asta scrisim, client proiectul unde icos, tasrule bulis, samușau obis dros, ico, mecarule adgile birom, esat cargoul, samușau obis chatareba, tacirda, imistu isrom, maximalura tasrul ulivicot, acolo n-ai probleme, bisau malot, tavidan. Avicilot, e samușau obis, esat scrzel de ba, proiectul spargleși, zisfienul blobis, maștaburi samușau obis, paralelurat, horcel de ba, sa proiectul are el și arsebuli. Strategiul lui Danișnul lebis, falsa de nismi lebis, ahali, traiectorii gantau se ba, am itabze. Unda mohte sa automobilog zis gasreo, ahlad moțcobili, falsa de nis, hrasi, atasiani, datasurasiani, milimetriani, diametris milebis, daer teba, arsebul, mokmed milsa de nebze, ristuisat sa cirua, maciavarianis, cuci, sur, adgil zem, operatorul martuis centrit șenobidan, vașlis, ciurisken, pipis, penziga sa marțat gunam de monacoci, unda gada aici, se zis areali, și s-a bamisat, moguicev, smozraubis, șeperheba, tam asta dacă au și rebit informația, minda mi-a zis, odusa zoga doeba, romim din arețalis, oci, ian ruidan, ozda terfmet martam de perioci, maciavarianis, cucis, agnișnul, monacoce, sa automobilul, mozrauba, și s-a zlebeli iknebat, salm hrivat, nu subidzis, perdobidan, vașli, ciuris, mimartulebit. Ეს დროებით შეზღუდვა განპირობებული იმისთვის, რომ აი სტრატეგიული მნიშვნელობის წყლის მილები, რომელიც არის, მთლიანად განახლება მოხდა და უნდა მოხდეს დაერთება. Შესაბამისად, სამუშაოები აუცილებლად ჩასატარებელია და მოთხოვნილი არის გზის შეზღუდვა, ამიტომ 20 იანვრიდან 21 მარტამდე იქნება ეს შეზღუდვა განხორციელებული. Მინდა შემდეგ თემას შევეხო. Virusis გავრცელების რისკების თავიდან აცილების მიზნით მუდმივად მიმდინარეობს რისკ ჯგუფების დადგენა და მათი PCR ტესტირება. Ერთ-ერთი ასეთი რისკ ჯგუფებს მიეკუთვნებიან თბილისის ტაქსის მძღოლები, როგორც A კატეგორიის, ასევე B კატეგორიის. Კიდევ ერთხელ მეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მაქსიმალურად ვიყოთ დაზღვეულები, გაუფრთხილდეთ ადამიანების ჯანმრთელობას, სიცოცხლის უსაფრთხოებას, როგორც თვითონ ტაქსის მძღოლების ჯანმრთელობის უსაფრთხოება არის მნიშვნელოვანი, ასევე ის კონკრეტული ადამიანები, ვინც ტაქსის სერვისით სარგებლობს. Შესაბამისად, საბჭო, საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით უნდა განხორციელდეს თბილისის ტაქსის, როგორც A, ისე B კატეგორიის მძღოლების სავალდებულო PCR ტესტირება. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ გვაქვს სამწუხარო ფაქტი, როდესაც კონკრეტული ტაქსის მძღოლები აგრძელებდნენ მუშაობას, მაშინ როდესაც ისინი დაინფიცირებულები იყვნენ. Შეიძლება ეს, რა თქმა უნდა, მე მგონია, რომ მათ არიცოდნენ, იმიტომ რომ ეს იყო უსიმპტომო, თუმცა გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს, იმიტომ რომ ის კონკრეტული ადამიანები, ვინც სარგებლობს ამ სერვისით, სერიოზული რისკის ქვეშ არიან. Ამიტომ მაქსიმალურად რომ ვიყოთ დაზღვეული, დავაზღვიოთ როგორც ტაქსის მძღოლები, ასევე ის ადამიანები, ვინც ყოველდღიურად სარგებლობს ტაქსის სერვისით, მნიშვნელოვანია როგორც A, ასევე B კატეგორიის ტაქსის მძღოლების ტესტირება, PCR ტესტირება მოხდეს ორ კვირაში ერთხელ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Დამატებით ინფორმაციას ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე მიაწოდებს საზოგადოებას. Minda ასე ერთ მნიშვნელოვან თემას შევეხო, მნიშვნელოვან იმ თვალსაზრისით, რომ გუშინ თელდღის განმავლობაში სოციალურ ქსელებში ვრცელდებოდა არასწორი ინფორმაციები, ნუ ცხადია ეს, რა თქმა უნდა, მიზანმიმართულად ხდებოდა ყველაფერი, გოგებაშვილის ქუჩაზე ავრცელებდნენ ამ კონკრეტულ ფოტომასალას და ნუ რა თქმა უნდა, აქ საუბარი იყო იმაზე, დადანაშაულება დედაქალაქის მერის, მუნიციპალიტეტის მერის, რომ საერთოდ რაზე ფიქრობთ, რა პროექტებს ვახორციელებთ. Და საუბარი იყო იმაზე, რომ თითქოს მერიამ განახორციელა ეს კონკრეტული პროექტი, თითქოს დასასვენებელ სკამებზე ჩავდგით სანაგვე ურნები. Და გადავსებული ესეთი ფოტომასალით იყო წარმოდგენილი. Ну, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი ტყუილია და სიცრუეა. Კიდევ ერთხელ მინდა
რეალობა უთხრა საზოგადოებას. Ეს არ არის არც მერიის, არც გამგეობის პროექტი. Ეს არის ორი კარგი ადამიანის მიერ გაკეთებული პროექტი, რომელსაც ძალიან უყვართ თავიანთი ქალაქი. Ამ ორმა ახალგაზრდამ ამ კონკრეტულ შენობა ნაგებობაში იჯარით აიღო ფართი, სადაც რესტორანს აკეთებენ, სამუშაოები დაწყებული აქვთ და დამთავრებულიც უკვე ელოდებიან, როდის იქნება შესაძლებელი ამ პანდემიის პირობებში გაიხსნას რესტორნები და დარწმუნებული ვარ პირველი თებერვლიდან ეტაპობრივად ეს შესაძლებელი იქნება. Ამ ორმა ახალგაზრდამ, რა თქმა უნდა, მოწესრიგების თვალსაზრისით განათავსა ეს მოსასვენებელი სკამები, რომელსაც დამონტაჟებული აქვს საყვავილეები, და ესე დღეს ამ ფორმით არის წარმოდგენილი, ასე გამოიყურება. Ანუ პირველი ცრუ ინფორმაცია გაავრცელეს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს რასისულელე მოიგონა დედაქალაქის მერიამ და მერმა, არ ეყოფა ჭავჭავაძეზე, რაც გააკეთეს. Ეს ყველაფერი მიზანმიმართულად ხდება, თითქოს ჭავჭავაძეზე რაიმე ცუდი გავაკეთეთ. ჭავჭავაძის გამზირი არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა მოხდეს თბილისის ქუჩების დაპროექტება და განვითარება. თავისი მიწისქვეშა ურნებით, აბა რა, ის მოგწონდა და ის მოწონდა ხალს, რომ ვირთხები, თაგვები, სუნი და ვიზუალურ მხარეზე საერთოდ არ ვსაუბრობ. Აბა კითხეთ ვაკეში მცხოვრებ ადამიანებს, მოწონთ თუ არა. Მაგრამ თქვენ კონკრეტულად მხედველობაში მაქვს ის ოპონენტები, ის სამარცხვინო ტელევიზიები, რომლებიც ამ არასწორ ინფორმაციის გავრცელებით ხართ დაკავებულები, რომ ყველაფერი კარგი, ცუდად გინდა წარმოაჩინონ მშენებლობან, გრევად გინდათ წარმოაჩინოთ კარგი გაკეთებული საქმეები, ცუდად გინდათ წარმოაჩინოთ დახმარება, არადახმარება და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ არ მოგცემთ თქვენ იმის შესაძლებლობას, რომ საზოგადოება შეიყვანოთ შეცდომაში, მოატყუოთ და ასე შემდეგ. Მე ამ ორ ახალგაზრდას საერთოდ არ ვიცნობ, მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი პროექტი გააკეთეს. Ეს არის დასასვენებელი სკამები, სადაც იქვე არის ხემსენარეების ჩასარგავი ქოთნები, რომელიც მართლაც ძალიან ლამაზია და გუშინ ერთ-ერთმა განცხადებაც გააკეთა, რომ ეს ჩვენი ინიციატივით იყო და ოჯახური პრობლემების გამო ერთ-ერთ ადამიანს ტრაგედია შეემთხვა და ვერ მოასწარით უბრალოდ დასრულება პროექტისო. Კატეგორიულად მიუღებელია ეს დამოკიდებულება, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ იმისთვის, რომ საზოგადოებას ყოველთვის მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია და ერთის მხრივ ძალიან კარგია საზოგადოება რეალურად ხედავს, ვინ ვინ არის და ვინ რას წარმოადგენს. ამიტომ მაქსიმალური ძალისხმევით უნდა გავაგრძელოთ ჩვენი საქმე, რასაც ვაკეთებთ. Ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ის პროექტი, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი და ამ პროექტებთან მიმართებაში ეტაპობრივად საზოგადოებას კიდევ უსრულყოფილ ინფორმაციას მივაწოდებთ, თუ რის გაკეთებას ვაპირებთ და რა სამუშაოები უნდა ჩატარდეს 2021 წელს. Და ბოლოს მინდა ჩვენი მოქალაქეებისთვის კიდევ ერთი სასიხარულო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაგაცნოთ. როგორც ყველა თანხმდებით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები საზოგადოების სრულფასოვანი და სრულუფლებიანი წევრები არიან და ჩვენ ყოველდღიურ მუშაობაში ვცდილობთ მათი საჭიროებების მაქსიმალურ გათვალისწინებას. ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ქალაქში ხორციელდება, მაქსიმალურად არის გათვალისწინებული და მორგებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე. თბილისი უნდა იყოს ინკლუზიური ქალაქი და ამ მიმართულებით ჩვენ ძალღონეს არ ვიშურებთ და კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ ყველა სამუშაოს დროს. ეს იქნება პარკები, ეს იქნება ქუჩები, ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, მაქსიმალურად ყოველთვის არის გათვალისწინებული ეს ყველაფერი. Როგორც იცით, მოქალაქეების გარკვეული ნაწილი გარესამყაროსთან ურთიერთობას ჟესტური ენის თარჯიმის საშუალებით ახერხებს და მართვის ინფორმაციის ჟესტურ ენაზე მიწოდება არის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი. Смена დაკვეთებული ადამიანებისთვის კომუნიკაციის თავარი პრობლემაა, კომუნიკაცია ზოგადად თავარი პრობლემაა და გარემო მათთვის მაქსიმალურად უნდა იყოს ადაპტირებული. სწორედ ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება და დღეიდან დედაქალაქის მთავრობის ყველა სხდომაზე გვეყოლება ჟესტური ენის თარჯიმანი, რათა ჩვენი მოქალაქეების მოსახლეობა ინფორმაცია თანაბრად და ოპერატიულად
მიიღოს. Ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უკვე დღესასწრებით გათვალისწინებულ საკითხებზე.